ჩვენ კიდევ ვაგრძელებთ გადაცემას ჩვენი ახალი სტუმრებით, არაჩვეულებრივი სტუმრებით, მოგესალმებით, მადლობთ მობრძანებისთვის. ვიცით, რომ 28-30 სექტემბერს მარტულში გამართება კამერული მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი, რომელსაც ჰქვია სალხინოს სასახლის კამერატა, რომლის შესახებაც შიო აბრაჰამია თავდახლა მოგვიყვება დაწვრილებით. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მიხარია, რომ თქვენს ახალ სტუდიაში ვიმყოფები სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოთქვით ინტერესი ფესტივალთან დაკავშირებით. ჩვენი ფესტივალი წელს მე-4 იმართება. სალხინოს სასახლის კამერატა ხშირად ისმის ხოლმე კითხვა, რატომ ესეთი ვრცელი ფესტივალი და ნაკლებად მუსიკალური? მოგეხსენებათ, ფიქრობ საჭირო ამის განმარტება. სამეგრელოში კიდევ არსებობს დადიანების სასახლე, ეს არის მთავარი სასახლე ზუგდიდში, მაგრამ ვინაიდან თავიდან ხდებოდა, ესე ვთქვათ, მაყურებლისთვის შეშლა და არევა თუ სად იმართებოდა ეს ფესტივალი, ამიტომაც მარტულში სოფელ სალხინოში არსებული სასახლის სტატუსი ჩავდეთ ამ ფესტივალში სათაურად, სახელწოდებად და სალხინოს სასახლეში გამართული კამერული მუსიკის ფესტივალი უკვე აი ამ სახელით ფუნქციონირებს. როგორც მოგახსენეთ, მე-4 წელია ფესტივალი ტარდება და ძალიან საინტერესო ერთის მხრივ და სასიხარულო ის ფაქტი, რომ ფესტივალი მხოლოდ ადგილობრივთა მხარდაჭერით და თანადგომით ხორციელდება. ეს არის მარტვილის ადგილობრივი ხელისუფლება, ადგილობრივი გამგეობა და ადგილობრივი, ასე ვთქვათ, კეთილის მყოფელი ადამიანები და ჩვენი კულტურის სამინისტროს საამაყოდ ბრჭყალებში უნდა აღნიშნო, რომ მე-4 წელია რაღაცა ფესტივალის ჯერ დავინტერესებს. და ყველაზე საამაყო ის გახლავთ, რომ სახინოს სასახლის კამერეტაში მონაწილეობას იღებს ჩვენთვის ყოველთვის უსაყვარლესი პიანისტი ქალბატონი თათა ლიჩელი. უდა ულამაზესი. თამარ ლიჩელი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე კი მინდა ყოველთვის თქვენ გისმინოთ და შეასრულოთ დაუკრათ, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ვილაპარაკებთ და ვიცით, რომ მოვლილი გაქვთ მთელი მსოფლიო. გიცნობთ მთელი მსოფლიო. უამრავი ჯილდო აქვს ბიოგრაფიას, რომ კითხულობით აღარ გათავდა. და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ვიცით თქვენთვის რა მხელა მნიშვნელობა აქვს იმას, როდესაც ასრულებთ საქართველოსთვის და განსაკუთრებით ქართულ ნაწარმოებებს. როგორი იქნება თქვენი რეპერტუარი წარმოდგენილი სალხინოს სასახლის კამერეტაში? პირველ რიგში არ შემიძლია არ თქვა, რომ მეც როგორც შიოს ძალიან მიხარია, რომ აი ამ გადაცემის სტუმარი ვარ და იცოდეთ, რომ ყოველთვის თქვენი გულშემატკივარი ვარ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ფესტივალს, მე ზოგადად ძალიან მიხარია ყოველთვის, როდესაც ვიგებ ახალი ფესტივალის არსებობის შესახებ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ცოცხლდება ყველაფერი, ყველაფერს ალამაზებს, რა თქმა უნდა, როდესაც მუსიკა ისმის ნებისმიერ ადგილას და განსაკუთრებით ესეთ არაჩვეულებრივ ადგილას და ესეთი ფესტივალი, რომელიც მე წინა ფესტივალებზე ნამყოფი ვარ და ვიცი, როგორ ლამაზად, როგორ არაჩვეულებრივად და კარგად ორგანიზებულია ეს ყველაფერი და ვულოცავ შიოს და ყველა ორგანიზატორს, რა თქმა უნდა. და ჩემთვის დიდი სიხარულეა, რომ წელს პირველად არის როიალი ფესტივალი. საფორტეპიანო მუსიკის. საფორტეპიანო მუსიკის საღამო პირველად და მიხარია და დიდი მადლობა. მინდა უთხრა ამ ფესტივალს. რა რეპერტუარს შეასრულებ? ეს გახლავთ სხვადასხვა კომპოზიტორების ნაწარმოებები, რახმანინოვის პროექტები შესრულდება, ლისტის რაფსოდიები, რაველის ვალსი და ძალიან მომწონს ამ ფესტივალის ერთ-ერთი იდეა, რომ ჩვენთან, ქართველებთან ერთად უცხოელი შემსრულებლებიც ასევე ქართულ მუსიკას ასრულებენ. ეს არის, მე მგონი, ძალიან ისეთი ნიშანდობლივი რაღაცა, რომელიც უნდა გამოვხოთ. რამდენად ადვილად გამოსდით მათ ქართული ნაწარმოების შესრულება? როგორ შეაფასოთ თავად თამარ? თქვი აი შენ როგორ ორგანიზატორი? ძალიან საინტერესოა ეს პროცესი, როდესაც მე მონაწილეობს უკვე უთანხმდები ფესტივალში მონაწილეობასთან დაკავშირებით, შემდეგ უკვე მოგვიანებით წარუდგენ ამ პირობას, რომ ერთგვარი ვალდებულებაა, რომ უკვე გალა კონცერტზე ფესტივალის სახურვაზე თითო აუცილებლად ქართველი კომპოზიტორის ნაწარმოები უნდა წარმოადგინონ და როდესაც ისინი ინტერნეტში იწყებენ ამის მოძიებას, ჩვენ და სამარცხინოდ ყველას გულისხმობ უსკავს სამყაროში, არც თუ ისე დიდი მასალა დევს განსაკუთრებით სანოტო და უკვე თავად ვიწყებ შემდეგ შეთავაზებას, ამ 4 წლის მანძილზე გარკვეული ბიბლიოთეკაც კი დავაგროვე, თავად ვთავაზობ ნაწარმოებებს, ასევე ჩანაწერებსაც ვგზავნით და შემდეგ ხდება, ისინი არგებენ ამას თავიანთ შემადგენლობას, მოგეხსენებათ, ინსტრუმენტული შემადგენლობები სხვადასხვა არის ყოველ წელს, წლევანდელ შემადგენლობაში კლასიკურ აკორდეონზე შემსრულებელთა ტრიო ჩამოდის, ანუ სამი აკორდეონია, ეს
Litwis Respublikidan, Lietuvis, ჩვენი ახალი კანონი, Lietuvis Respublikidan, Austriidan არის საფორტეპიანო ტრიო, სადაც ფორტეპიანო, ვიოლინო და ჩელო არის და ესე ვთქვათ, მათთვის ყველაზე მოსარგები რეპერტუარი აღმოჩნდა. Austriელები დაუკრავენ აზარაშვილის ძალიან ცნობილ ნოქტიურნს, ხოლო ლიტველებმა ჩემი შეთავაზებული რეპერტუარიდან ყველაზე მეტად მოიწონეს რევაზლაღიძის თბილისო და მათ თავად მოახდინეს ამისი ტრანსკრიფცია სამი აკორდეონისთვის და მეც ერთი სული მაქვს შედგეს, მოკლედ პრემიერა, ესე ვთქვათ, აკორდეონისთვის ამ ცნობილი კომპოზიციისა. Мы კიდე ბოდის გიხდით და ერთ-ერთი მონაწილე ასევე რომელიც ჩვენი ფესტივალში ძალიან საამაყო და აღსანიშნავია თათასთან ერთად პირველ დღეს წარსდგება მაყურებლის წინაშე ასევე ცნობილი ვალერიან შიუკაშვილი და სწორედ ფესტივალის გახსნაზე ეს ორი ჩვენთვის ძალიან საამაყო და სახელმოხვეჭილი პიანისტები რომელთა რანგი და სტატუსი არის უბრალოდ მართოც კი ნამდვილი კორიფეები მოკლედ ესენი გახსნიან ფესტივალს წელს სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს ძალიან მინდა მოვასწრო და თამარს ვკითხო ყველაზე ძალიან რომელი ქართული კომპოზიტორის მუსიკა აღიქმება როდესაც დასავლეთში ასრულებთ ხოლმე იმიტომ რომ თქვენ ეგრე გიცნობენ როგორც ქართული კლასიკური მუსიკა ელჩს ფაქტიურად. ეს რა ძალიან ბევრი დამიკრავს და ძალიან დიდი მოწონებით მე არ მინდა რომ გამოვჩეს რამე ამიტომ ცოტა ფრთხილად ვიქნები, მაგრამ ძალიან დიდი მოწონება სიმსახურებს ყოველთვის სულხან ცინცაძის საფორტეპიანო პრელუდიები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ბევრ ქვეყანაში დამიკრავს, გერმანიაში, ამერიკაში, ევროპის სხვა და სხვა ქალაქებში და ქვეყნებში და იცით როგორ ღერს, აი ძალიან თანამედროვე ისეთი ნაწარმოები, რომელიც ყველანაირ დროს უძლებს და ყოველთვის რაღაც დიდ გაკვირვებას იწვევს, აი ჰარმონიით და განწყობით, ძალიან ქართული ხასიათით და რა შეიძლება აი ამ მომავალ ფესტივალზე უკრავ მერი დავითაშვილის ხორუმს, რომელიც ასევე ბევრჯერ დამიკრავს და ძალიან მიყვარს მე, იმიტომ რომ ქალბატონი მერი მოგეხსენება თვითონ იყო ისეთი ადამიანი, რომელიც სრულიად გამორჩეული იყო და მის ყველა ნოტში იგრძნობა ძალიან დიდი სიყვარული ქართული საქართველოს მიმართ და ქართული ბუნების მიმართ, რაც ნამდვილად ესე იყო და ძალიან გვიან ასაკშიც უკვე ფეხით დადიოდა მთელ საქართველოში და ეს მისი დამოკიდებულება იგრძნობა მის ყველა ნოტში და ამიტომ ალბათ ამის გამო არის რომ სმენელსაც ძალიან ხოვე და ამას თქვენ გადმოგცემთ ჩვენ და დიდი მადლობა ამისთვის და ამას თქვენ ისებართვით ორ წინადადებაში ჩავედები კიდევ ერთი მონაწილე მინდა ახსენო ეს სიახლეა ჩვენს ფესტივალში პირველად გაჩნდა ფორტეპიანოს ერთად წელს უკვე გუნდი ანუ ვოკალი და ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი წარმატებული საგუნდო კოლექტივი ეს გახლავთ აფხაზეთის კაპელა მაესტროს ვიად ბოლქვაძის ხელმძღვანელობით რომელიც ჩამოვა და პრაქტიკულად მთლიანად ქართულ მუსიკას ქართულ საგუნდო მუსიკას გაუწევს პროპაგანდას და მასაც ასევე ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მადლობების რიცხვში ასევე აუცილებლად მინდა ხაზი გავუსვა ადგილობრივი ეპარქიის მხარდაჭერას, ჭყონდიდის ეპარქიას, ადგილობრივ ხელისუფლებას და დიდი მადლობა ასევე ჩემი თანადგომისთვის ფესტივალის დირექტორს ბატონ ბადრი ბაგრატიონ გროზინსკის. წარმომიდგენია, როგორი ძლიერი და საამაყო ფესტივალი იქნება, ამიტომ 28-დან 30 სექტემბრის ჩათვლით მე ვფიქრობ, სულაც საქართველოს უნდა დაირაზმოს მარტვილისაკენ. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ ჩვენთანაც. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ახლა კი ჩვენ უნდა შევიხედოთ